გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაგურაძე ვართ. მოგესალმებით. გადაცემის ორი ძირითადი ჰეშთეგი დღეს მწვანე სივრცეების გადარჩენისთვის ბრძოლას შეეხება. მას შემდეგ, რაც საკრებულოს ხდომაზე ბათუმის ბულვარის დირექტორმა პლაჟების კერძო საკუთრებაში იჯარით გადაცემის საკითხთან დაკავშირებით პროტესტი გამოთქვა, ორ კვირაში ის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. რიონის ხეობაში კი ნამახვან ჰესის მშენებლობის წინააღმდეგ აქცია უკვე 172 დღეა, რაც მიმდინარეობს. ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები ხეობაში პროტესტისა და დაძაბული ვითარების ფონზე აპრილის პირველ დღეებში განახლდა. ამ თემებზე ჩვენ თემატურ ინტერვიუებს წარმოგვიდგენთ. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი დროა პირველი ჰეშტეგის მიმოხილვა დავიწყოთ. ირაკლი ჯინჭარაძე, ბათუმის ბულვარის დირექტორი აღარ არის, რამდენიმე კვირის წინ მან საჯარო დააფიქსირა თავისი პოზიცია იმის შესახებ, რომ ბულვართან მომიჯენავე პლაჟი არ უნდა გასხვისდეს და ის ყველასთვის უნდა იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი. სახელმწიფო აუდიტის კრიტიკული დასკვნა დასახელდა მისი გათავისუფლების მიზეზად. ჩვენ მოგიმზადეთ ვრცელი ინტერვიუ აწ უკვე ბულვარის ყოფილ დირექტორთან, მიმოვიხილეთ მისი გათავისუფლების, ბულვარის განაშენიანების, მწვანე სივრცეების განკარგვის, საზოგადოებისთვის ორიენტირებული საჯარო სივრცეებად გარდაქმნისა და არაერთი მომიჯნავე საკითხის შესახებ. ნახოთ ინტერვიუ. მოგესალმებით პირველ რიგში. როგორც ვიცით, 30 მარტს თქვენ იყავით საკრებულოში მისული, სადაც თქვათ განიხილებოდა ბათუმის ბულვარში, ბათუმის ბულვარის პირდაპირ თქვათ პლაჟის საერთო კონკრეტულ სასტუმროსთვის გადაცემის საკითხი და თქვენ ასევე თქვით, რომ ბულვარი არის საჯარო სივრცე და ის ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. და ასევე მედიასთანაც გააკეთეთ რამდენიმე კომენტარი, გავიდა პერიოდი და უკვე თქვენ გაგათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან და მიზეზი დაასახელეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული კრიტიკული დასკვნა. ამ ყველაფრის შესახებ თქვენ გაიგეთ აჭარის ტელევიზიის ეთერიდან. აი ამ კონკრეტულ მომენტში რა იგზენით ეგაა საინტერესო აქტია რომ დავიწყოთ. პირველად მოგესალმებით და სანამ აქ თემაზე გადავალ, მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ ჯგუფს, თქვენ გადაცემას, იმიტომ რომ ჩემი ესეთი უკვე შეხედულებები იყო ერთ-ერთი თქვენი ვიდეოს დამსახურებაც, რომელიც იყო დასეილებული ბულვარი, ზუსტად შეიძლება სახელს ვერ გამოვთქვა, მაგრამ როდესაც მახსოვს თბილისიდან ბათუმში მოვდიოდი, გზაში მატარებელში უყურე ამ ვიდეოს და ძალიან ემოციური იყო და ძალიან სწორი იყო. იმ წუთას ფიქრობდი, რომ ხوار გავიზიარო მეთქი და დამეწერა თვითონ ამ ვიდეოზე, რომ ეს ყველაფერი სიმართლეა. შემცხვა და სირცხვილის გზნობა გამიჩნდა, როდესაც თქვენ ვიდეოს უყურე, რომ ეს ყველაფერი სიმართლე იყო, ეს ყველაფერი ხდებოდა ისტორიულ 140 წლის ბაღში და საზოგადოებას ხშირად უსმენ ამას ხალხს, რომ 140 წლის ბაღი თავისი სანაპირო პიროტი არა მარტო ბათუმისათვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ქვეყნის მთავარი რეკრეაციული სივრცეა. 100,000-ზე მეტი ადამიანი გადაადგილდება ბათუმის ბულვარში სეზონზე ტერიტორიაზე, ემსახურება 100,000-ობით უკვე ადამიანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბაღია და ძალიან მნიშვნელოვანი რეკრეაციული სივრცეა და საჯარო სივრცეა. პირველი რა შეგძნება მქონდა მე, როდესაც გავიგე, შიში გამიჩდა, მაგრამ შიში იმისი კი არ გამიჩდა, რომ მე რაღაც გამანთავისუფლეს ან ხვალ რაღაც მომივა, არა, შიში გამიჩდა იმისა, რომ ასაკოვანი мама გვერდით ოთახში უყურებდა ტელევიზორს და მან ფაქტურად დაკარგა მეტყველება, იმიტომ რომ ვერ მიხვდა, მაკავებდნენ, დამაკავეს, რა მოხდა, ამ დროს მე მეორე ოთახში ვიყავი. დღევანდელ მდგომარეობაში მე არ მახსოვს, ეხლა ყოველთვის საინფორმაციო გადაცემებს უყურებ, რაღაც წილად ჩართული ვარ, ხო, ყველანი ვარ საქართველოსი პოლიტიზირებულები და მსგავსი მე არ მახსოვს, რომ საჯარო მოხელეს ესეთი სიტყვის გამოთქმისათვის, ესეთი მოუწყონ, რაც მე მომიწყვეს, რომ ტელევიზორთან შეგიძლია რომ გაიგო, რომ ოუ, შენ აღარ ახარ დირექტორი, ჩემო მეგობარო, ხო ამ ღეხმა და სტრესი მამის და ბოდიშს მოუხდი მამას, რომ ესეთ გომარვას შევიყვანე. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ჯაბა ფუტკარაძემ ესეთი განცხადება გააკეთა, რომ ბათუმის ბულვარის დირექტორს აუდიტის შესახებ ინფორმაცია ჰქონდაო და რჩებაში თავისუფლება, რომ მან ეს განცხადება გააკეთა საზოგადოებაში გარკვეული იმუნიტეტის შექმნის მიზნით. აი ესე სიტყვა სიტყვით მოკლედ ჩემს ფიქრადაც თქვა, აი ამ განცხადებაზე თქვენი პასუხი რა იქნება? ჯაბასთან დაკავშირებით მე გუშინაც გავაკეთე განცხადება, მე ბათუმ ჯაბას ძალიან ვაფასებდი და ჩემი დაფასების ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო ის, რომ ის იყო წესიერი ადამიანი, ახალგაზრდა განათლებული ადამიანი და გუშინდელი მისი გამოსვლა და საერთოდ ჩემი განთავისუფლებაც ახლა მას მიუღია გადაწყვეტილება, მიაღებინეს თუ რა გამოხდა, ამას უკვე საზოგადოება თავით განსაჯავს, მაგრამ
ცუდად მოიქცა. მე ყოველთვის ამბობდი, რომ ბატონი ჯაბა არ არის ცუდი ადამიანი, მაგრამ თვითონ ცუდად მოიქცა ადამიანს. სისხლის სამართლის დანაშაულზე ისევა საუბრობდა, ვითოც პატარა გადაცდომაზე იყო საუბარი და ბატონ ჯაბას მე ერთს ვეთყვი და მე მინდა საზოგადოებამ გაიგოს, ის ჩემი პირადი ხელმძღვანელი იყო ბათუმის ბულვარის სიპი მის დაქვემდებარებაში და უშუალო ხელმძღვანელი იყო. მე მაინტერესებს თუ 100,000 ლარზეა საუბარი, ხო 150,000 ლარზეა საუბარი, თუ ერთ-ერთი მენეჯერი სახელმწიფო უწყების განაგებს სახელმწიფო ბიუჯეტს 10 მილიონი ორგანიზაციას და მან დაუშვა ესეთი შეცდომა, სადაც მიზნობრივად, ეხლა მიდის მდგომარეობა, რომ შეცდომა კი არ არის, მიზნობრივი არის, თუ მიზნობრივად მე ეს დანაშაული ჩავიდინე, ბატონ მინისტრ მისი უფლებამოვალეობის ფარგლებში 2 წელნახევარი როგორ მამუშავა, ეს დასკვნა ჩემი დანიშნიდან სადღაც 5 თვის ფარგლებშია შიდა აუდიტმა დაწერა. ეს არ იყო სახელმწიფო აუდიტის დაფიქსირებული, სახელმწიფო აუდიტის შემდგომ შემოვიდა და განმეორდა. როდესაც სამაგალითო მსჯი და კიდე გამოდიხარ და ხასმის მე და ჩემს ყველა კარიერულ წინსვლასაც და ყველაფერს საერთოდ ხაზი გადაუსვა და შესაძლებელია მისი განცხადებით გუშინ პო ტელევიზიის და ჟურნალისტებს დაუშვა შთაბეჭდილება, რომ შეიძლება დამაკავონ, კითხვაც დაუსვეს. ცოტა მთხილად იყავი ბატონო ჯაბა. მე ამას ვეთყოდი რა, იმიტომ რომ დრონი მეფობენ, არამედ მეფენი. მე მაგაზე პრობლემა არ მაქვს, თუნდაც დამაკავონ. თქვენ თქვით ასე, რომ თქვენ წინაამდე გიხართ, სწორედ აი პლაჟების კერძო, თქვა, გააკერძოების საკითხში და პლაჟი ყოველთვის უნდა იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი და ასევე ისიც თქვით, რომ თუ ეს პრაქტიკა გაგრძელდება, შეიძლება ფაქტობრივად უკვე ნებისმიერი, თქვა, ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი თავისუფლად ვერ გადაადგილდეს, ხო? და თქვით ასევე პრაქტიკის შესახებ, რომელმაც არ გაამართლა. აი ამის შესახებ რომ ვითხრათ რა პრაქტიკა იყო. ბათუმის ტურისტების რამდენი პროცენტი ცხოვრობს ნინოშვილზე ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში? პირველი არის რედისონი, მერე მოდის კემპინგი, ნუ არ არის გახსნილი მერიდიანი, პირველი ზოლზე ვამბობ. მე ჰილტონით სრულდება და ახლა შენდება უკვე იქეთ ახალი. რამდენია? ნუ 20% 30 რომელიც კავდება და ზღვით არც კი ინტერესდება. იმიტომ ისინი მაღალი სეგმენტი არიან და იმათ ჭირდებათ აუზი, ისინი საჯარო სივრცეებში არ ინტერესდებიან. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს 5 კერძო პლაჟი გაცემული. ეს არის ივერია ბიჩი. შემდეგ მოვდივართ ივერია ბიჩიდან ძალიან ახლოს. ნუ იქ რესტორანი გულები და პორტოდესაც უკვე კერძოს მდგომარეობაში, მაგრამ დოკუმენტალურად არ არის. შემდეგ მოვდივართ კემპინსკის გარშემო პირდაპირ, რაც თუ ზოლია, ყველაფერი კემპინსკზე გადაცემული 45 თუ 40 9 წლის ვადით. შემდეგ მოვდივართ ახლა სადაც ჩვენ გვგვართ იმის პირდაპირ, პიერ ბათუმი. წარმოიდგინეთ მისია სანაპირო. შემდეგ უკვე პიერ ბათუმიდან შერატონის არის კერძო პლაჟი, სანრემოს მიწეს მარჯვენა და მარცხენა მხარე. ეს მერამდენე იყო მერიდიანს, ნუ ჩემი გამოსვლიდან და საზოგადოების მაღალი ინტერესისა და პროტესტის გადარჩა, ჯერჯერობით გადარჩა და მაგრამ ფაქტობრივად ეს სივრცე რასაც მე დაწუნებული ვარ, რომ ეს დასრულდა უკვე ესე. შემდეგ რა თქმა უნდა ამბასადორს მოუნდება, ასევე ჰილტონი, მერიოტისთვის უნდა ალიანს. თქვენ წარმოიდგინეთ ამ 5 კილომეტრ ნახევრიან ზოლზე 700 მეტრი კიდე არ დაგავიწყდეთ ეიფორის პირდაპირ ახალ ბულვარში ნაპირსამაგრის საშუალებები რო გაკეთა, ლოდები დაიდო და ძალიან ვიწრო და პატარა პლაჟი ჩათვალეთ, რომ ის პლაჟი დაიკარგა რა, იმიტომ რომ ის მაქსიმუმ 1000 ადამიანსაც ვერ გაწუდება. მერიდიანი ამბობს, რომ ეს საჯარო მექნება 100,000 ლარს, როდესაც კომპანია გადაიხდის თავისი დაბრენდილ ნაპირო ზოლზე. დილას მოვიდა, მოქალაკე დაწვა, არა უგზალ არაფერ, მაგრამ თავისი ვიზიტორი გადმოვიდა, თავისი მომხმარებელი გადმოვიდა. თქვენი აზრით 100,000 გადახდილი რო აქვს მერიდიანს, ვის ეთყვის სტადიო, რიგით მოქალაკეს თუ თავის მომხმარებელს? რა თქმა უნდა, რიგით მოქალაკეს ეთყვის და ეს პრაქტიკამ გვაჩვენა. რამდენი რჩება ჭავჭავაძის სასტუმროზე, ჭაობი განვითარდა გორგილაძე, რა ვიცი, ჩიხები, 1000 პატარა საოჯახო სასტუმროებია. ჩვენ რას ვეუბნებით ამ ადამიანებს, რომ თქვენი ვიზიტორი ჩვენ არ გვაინტერესებს, წავიდეს მახინჯაურში, სარფში, კვარიაჩი. თქვენი ხართ, ვთქვათ, თქვენ იყავით ბოდიში. მთავარი სწორედ პასუხისმგებელი ბულვარში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ეგ საკრებულოსაც, ეგ ავიწყდება ყველას, რომ მე ვიყავ. მნიშვნელოვანია ჩვენგან მარცხნივ ეს კადრშიც ხედავს მაგალითად დაინახავს, რომ აი შუაგულ ბულვარში, რომელიც თქვა თქვენს დაქომდებარებაში, თქვენს მართვაში და პასუხისმგებლობაში იყო, ფაქტობრივად დაიწყეს და უკვე სადაც ამალე დაამთავრებენ, მოკლედ ამ შენობის აშენებას. მე ამბასადორ ბათუმზე მაქვს საუბარი. თქვენი მექანიზმები რა იყო ზერიოჩი და თქვენი დამოკიდებულებები რა იყო? ჩემი დამოკიდებულება უკვე ალბათ საზოგადოებამ გაიგო, მაგრამ საზოგადოება ეს პერიოდს სანამ ნიშანიც დასვა, რომ რატო ამბასადორზე არ ამბობდა არაფერს. ამბასადორთან დაკავშირებით მე ძალიან ბევრჯერ ვიბზოლე, ძალიან ბევრჯერ დავაფიქსირე კაფეო აზრი ზემდგომთან, რა თქმა უნდა, მაგრამ შედეგი არ გამოიღო. მიუხედავად იმისა, რომ ბულვარი
არის საზღვრებშია, ის არის კერძო საკუთრება, ასევე მშენებლობის ნებართვას ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია არ იძლევა, შენობის ნებართვას იძლევა კულტურული მემკვიდრეობა, შენებლობის ნებართვას მუნიციპალიტეტი იძლევა, ჩემი არც თანხმობა არსებობს და საერთოდ ერთი დაფიქსირებული დადებითი პოზიცია არ არსებობს. რაც არ უნდა არქიტექტურულად მაგარი იყოს, ჩემთვის არქიტექტურულადაც ნოლია. წარმოიდგინეთ, სასტუმროს აქვს კომფორტი, რომ თავარი ბაღის გადაყურებდეს ფიჭნარი, სუფთა ჰაერი, მისი დამტვერვა, იოდი, ზღვიდან პირდაპირ ეს შეუძლია თავისმა მომხმარებელმა იგემოს და ბალნეოლოგიურ ცენტრში მართლა ზვანები, თუ გინდა ზემოთ ღია ქონოდა ვანები და მიეღოთ მეოთხე სართულზე, მაგრამ შეხედეთ, მან ადგა და შეფუთა ყველაფერი, ვითო იმიტომ რომ შუშა გამჭირვალე იქნება, ყველანაირად დარღვეულია. თქვენ გინახავთ საერთოდ ამბასადორის პროექტი? მე არ მინახავს, ყველა ორ თვეში იცვლება. ეკონომიკური კუთხით არის როგორი მდგომარეობა, იცი, დღევანდელი ეკონომიკის მინისტრიდან დაწყებული რაუდოთ ფიქრობენ როგორ რაღაცა. ისე ამ სოციალური გაჭირვებულ ფონზე ჩვენ გჭირდება სასტუმროები, იმიტომ რომ ისინი ქონების გადასახადს იხდიან, რაღაც ლოგიკა არის. მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ ამას სუფთა ეკონომიკური თვალსაზრისით, მე მაქვს განათლება ეკონომიკური და თუ შევხედავთ, ეს არის როგორი მდგომარეობა, იცი, გაჭირვებული ოჯახის შვილის გამოსაკვებად, რომ რელიქვიას ოჯახის განს რო გაასხვისებს, რომ ერთი ლუკმა აჭამოს, მაგრამ 2 საათში ბავშვი ისევლე მოშივდება და შედეგი არაფერი არ იქნება, მაგრამ რელიქვიაც და განძიც უკვე გაასხვისებულია, რომ აღარ დაიბრუნებ. ვისთვის უნდა ინვესტორს ბულვარი? იმიტომ რომ ეს არის კარგი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ზოლი და ამისთვის უნდა მის მომხმარებელს რატო უნდა, რომ ახლოს იყოს ბულვართან, ახლოს იყოს სანაპირო ზოლთან. მაგრამ ჩვენ თუ ყველაფერი ბულვარში გავაკეთეთ და ესე ბეტონი 5 წელში და 10 წელში ბულვარი აღარ იარსებებს. ამას არ ღვევენ, პერსპექტივას უკლავენ. არა მარტო ბაღს უკლავენ პერსპექტივას, არამედ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბაღში რო უკვე ამდენი შენებლობა იქნება, ქალაქი რას დაემსგავსება? და ამისთვის არსებობს მექანიზმები, რომელიც თქვა იცავს ხო კონკრეტულ ძეგლს, შეიძლება ითქვას კონკრეტულ სიტუაციას. მაჩვენეთ ეგ მექანიზმი თუ არსებობს. მე ვსაუბრობ ეხლა უბრალოდ ბულვარის განვითარების სტრატეგიულ გეგმის შესახებ, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა თქვა ექნებოდა მომავალში. თქვენ თქვით, სწორედ აი 30 მარტს გავიხსენებდი, რომ სადაც შემუშავების პროცესში იყო, ეს არ ადგინოს უნდა წესით. და უკვე დროც მოვიდა, რომ ეს წარმოადგენს, სწორედ მორატორიუმიც გამოცხადა, სწორედ ამისთვის. რაზე გამოცხადა მორატორიუმი? ამბასადორის გადა ბულვარში ხედავთ შენებობა? აი ამის საკითხი მინდა, რომ ამ კონკრეტულ მორატორიუმში არ შედიოდა უკვე დაწყებული საკითხები და არ შედიოდა ამბასადორი. მე ამ სტრატეგიული დოკუმენტის შესახებ მინდა კითხოთ, რამდენად თქვათ ღირებული დოკუმენტია ეს და რამდენად აქვს ის მექანიზმები, დაცვის მექანიზმები, რომელიც ბულვარს ამ ისტორიულ და კულტურულ მემკვიდრეობას დაიცავს ბათუმისთვის და საქართველოსთვის. მე როდესაც დავინიშნე პირველივე დღეს, ჩემი განცხადება იყო, რომ მე ვარ აქ იმისათვის, რომ შევქნა დოკუმენტი და დანარჩენი სხვა. პირველი ამოცანა ჩემთვის იყო დოკუმენტი. ამიტომ ტექნიკა შეიქმნა და თქვენ უკვე აღარ. ხო, შეიქმნა და მე აღარა ვარ. აი სწორად შეაფასე. შეიქმნა და მე აღარა ვარ, მაგრამ ეგ არ არის პრობლემა, ეს ხომ მემკვიდრეობით არ არის. ეს დოკუმენტი არის არსებული ბაღზე. პირველი ვალდებულება ქონდა კომპანიას, რომ წარმოადგინოს არსებულ ბაღს უნდა მოერგოს და ყველა იმ ქარტიებს და იმ დოკუმენტ იმ კანონმდებლობას, რომელიც ბაღებთან დაკავშირებით არის, ფლორენციის არის თუ სხვადასხვა არის. შემდგომ არის, რომ ჩვენ ახალს არაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ გვინდოდა რომ დაეყოს სივცე ზონათ, მაგალითად პასიური სივცე სად იქნებოდა, აქტიური ზონა სად იქნებოდა, ასევე უნდა იყოს სწორად განაწილებული ზონირება, урბანული განევითარება, უფრო არის მოქნილი, არის სპორტულზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ემატება უფრო სპორტული მოედნები, ღია სტადიონები, ფრენბურთის, რაგბის, ქვიშის რაგბის და არის ბაღზე ორიენტირებული. ეს არ არის ორიენტირებული რაღაცა სავაჭრო ცენტრებზე და გასართობებზე. ეს არის საჯარო სივცეზე, უფასო გასართობი და საჯარო სერვისებზე, დასვენების კერებზე, თუ სად შეიძლება ჩრდილში დაისვენო, სად შეიძლება ხმაური თუ გინდა გაერთო და მსგავს. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ თქვით უკვე თქვენი სამომავლო გეგმები და თქვენ განცხადებიდან კიდევ ერთ ფრაზას წავიკითხავ, რომ ვაპირებ ქალაქისთვის ბრძოლა სამოქალაქო სექტორში გავერთიანდები და ჩვენ ვიბრძოლებთ ქალაქის ყველა კუთხე კუნჯულისთვის. დეველოპერული კომპანიებიც მასხათ იგდებენ ქალაქს, არ უყვართ ქალაქი, არ მუშაობენ ფასადზე, არ არის სტანდარტი.
ამიტომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ, რომ კანონი მიიღოს საკრებულომ, თვითმართველობებმა მიიღოს, კარგი გაგები თუ აიძულოთ, მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ მიიღონ ის კანონმდებლობები, რომელიც მოაწესრიგებს თუნდაც ფასად, ზონირება და საერთოდ მორატორიუმი და განუწყვეტელი განვითარების გეგმა, რომელიც თქვა ძალიან განვითარების გეგმის გარდა არის კიდე აკრძალვები, რომელსაც ქალაქის განვითარების გეგმა ვერ გეტყვის. ამიტომ უნდა იყოს შიდა, როგორც მაგალითად გულვარში ჩვენ აგზავნით ელექტრომობილები და ბევრი რაღაცა, განვითარების გარეთაც საკრებულომ და იმუშაოს. აქ თქვა დაერთი აქცია გვინახავს და ზოგადად, ხო? ჩვენ გვახსოვთ აქ სამი ზოლის შესახებაც იყო აქციები და თქვა არიან ქალაქში მოიძებნებიან ადამიანები, მოქალაქეები, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც თქვა წლებია მოკლედ იცავენ და ცდილობენ კმილები დაიცვან ყველა გოჭი, ხო? ფიქრობ თუ არა რომ მათი გამოცდილება, მათი ამ თქვა აქტივიზმის გამოცდილება გაიზიაროთ სამომავლოდ? რა თქმა უნდა, უნდა გაიზიაროთ. მარტო ამათი კი არა, ვინც ესეთი დამსახურებული არიან ბათუმის ბულვარში თან დაკავშირებით ბრძოლაში, ნების სიმერი ადამიანის აზრი არის მნიშვნელოვანი. თუ არ მოისმინე, თუ არ გაიზიარე, თუ არ წაიკითხე, თუ არ ნახე, შეუძლებელი ერთმა ადამიანმა იცოდა ყველაფერი. ძალიან დიდი რესურსი აქვთ და მე მიხარია, რომ რესურსთან ერთად გემოვნებაც აქვთ. ისინი სწორად აპელირებენ, სწორად აკეთებენ. მაგათაც სამი ალეს მდგომარეობა მაშინდელ მთავრობას, ხელისუფალს, ვინც იყო მაშინ აჭარის მთავრობაში, ეყო გონიერება ბოლოს და მიხვდნენ, რომ მართლაც არასწორი კეთებენ, ნუ რა თქმა უნდა ხალხის იძულებით, მაგრამ ისიც შემოგდებული ჭყალებში უშნოთ გამომდის, მაგრამ თემა იყო, რომელიც სიღრმისეულად ვერ გაიაზრა მაშინდელმა აჭარის თავრობის თავმჯდომარე და იმ გუნდმა. წავიდნენ, ეგონათ რომ მაღაზიები, ეს ბუტიკები და ეს გლამურული რაღაცები კარგია, მაგრამ ის ვერ მიხვდნენ, რომ ეს საჩაროს ბაღი აქ არ არის, ეს არის კარგი გარეთ. ხოლო კითხოთ, რას ელოდებით თქვენ მომავალში სწორედ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით? მე აუდიტის კრიტიკულ დასკვნებზე გულისხმობ, ასევე იმაზეც ვსაუბრობ, რომ როგორ შეიძლება თქვენი თქვათ საკითხი აღნიშნულთან დაკავშირებით გამითანდეს, თქვენი მოლოდინები რა არის? უბრალოდ მოლოდინი ჩემი ის, რომ მე დამაკავონ არ არის, მაგრამ გადაწყვეტილება ისეთი მიიღეს, რომ არც რატო არ არის გეტყვი, იმიტომ რომ დღეს ყოველთვის ჩვენ ქვეყანაში არის როგორც გვეშინია ძალოვანი სტრუქტურის, გვეშინია მაკონტროლებელის, მაგრამ ჩემ მდგომარეობაში დღეს მე ძალოვანი სტრუქტურის არ მეშინია, იმიტომ რომ მათ ძალიან ადეკვატურად, ძალიან თბილად და ნუ ფარგლებში, ჩარჩოში დაგვკითხეს ყველაფერი და გავიდა წელწადნახევარი და ხელი არავის არ უხლია ჩემთვის. ბოდიშობით მობძანდით, როგორ ახართ, ესეთ მდგომარეობაში ყო ეს დღევანდელ დღემდე ვითარება. აქ არის ეს გამოიყენა, ну армида სახელობითად კიდე და კონკრეტდე, ну ვინც გამანთავისუფლა, გამოიყენეს ეს და ეს ძალოვნის თვითონ მაკონტროლების და ანტიკორუფციული და აუდიტის დასკვნა ააფრიალეს ბერკეტად, თორე შეიძლება არც აუდიტთან არიან ახლა გავლილი კონსულტაცია და არც ანტიკორუფციულ ზეკითხვა. თუმცა ჩვენთან ბოლო პერიოდში აუცილებლად საუბრობს მინდა თქვა, რომ ზოთ ეგეთი დამოკიდებულება თუნდაც თვითმართველობაში, თუნდაც სხვადასხვა ისეთ პოზიციაზე, სადაც ხალხის მიმართ თქვა ანგარიშვალდებულება საკმაოდ მაღალია, ხშირად ხედავთ უკვე ძალოვანი სტრუქტურის, თქვა სტრუქტურაში მუშაობის გამოცდილების მქონე ადამიანებს, რომლებსაც თქვა შეიძლება კონდეთ თქვა ძველი კავშირები და არა მხოლოდ დღეს რო ჩვენ გადა ხედავთ, ჩვენ ხედავთ, რომ თვითმართველობა და მთავრობა ერთად ძმაკაცურად ხსნიან ახალ ობიექტს, აკეთებენ, აპიარებენ. რა თქმა უნდა, ერთი გუნდია, ეს ნორმალურია რაღაცილად, მაგრამ ხო არ დაგვავიწყდა, რომ თვითმართველობა ქვია, ის ცალკე უწყება არის, ცალკე არის. ის არ უნდა იყოს ესე გადაჯაჭული ძმაკაცური მეჯვარეული კავშირით და არ უნდა დადიოდნენ დოინჯებით ერთმანეთთან და აი შენ გენაცვალე, ეგეთი თქვა. აი ეგ არღვევს, გამიგეს? საკრებულო, რომელმაც მე არც მომისმინა, ბოდიში რომ მოუხადეს სულიკოთებიძემ, შენი ბოდიში ვის რა თუნდაო, გამომაგდო, სიტყვა საჯარო მოხელეს არც კი მათქმევინა, როდესაც იმ საჯარო მოხელეს, რომელსაც ვალდებულება ჰქონდა და 500,000 იყიდა ბიუჯეტიდან, სად როგორ აიყოს ბულვარში და თვითონ პლაჟზე გაცემაზე უკვე თანახმა იყო და ხელისაწვევას ვზათიყო, ერთხელ არ დაუბარებიო და არ უკითხე ირაკლი, შენ რა მოსაზრებაზე ხარ? აი თვითმართველობა უნდა გაძლიერდეს, საკრებულომ უნდა აიძულოს, მერი კარგი იქნება თუ ცუდი საკრებულომ კანონმდებლობით უნდა აიძულოს, რომ ან ვერ გასცეს რაღაცა, რაც არ არის გასაცემი და შეინარჩუნოს. თუ არ გაძლიერდა თვითმართველობა, თუ საკრებულოში არ შევიდა ისეთი ხალხი, რომელსაც აქვს მუხტი და ქვეყნის პატრიოტული სიყვარული და განათლება, რა თქმა უნდა, მხოლოდ სიყვარული ქვეყნის არ შველის, მაშინ ძალიან მალე ჩვენი ქალაქი იქნება ერთ-ერთი უცუდესი და ერთი-ორი ადგილი გვექნება, სადაც ფოტოს გადავიღებთ, რომ როდესღაც იყო ბათუმის ბულვარი და როდესაც იყო ბათუმი ეგეთი. ჩვენ ახლაც გვაქვს ნოსტალგია, თუ ხედავთ, რო ყველაზე მეტად აქტიური ხდება, როდესაც ძველ ბათუმის ფოტოებს, ქალაქის ფოტოებს ან ბულვარის ფოტოებს დებთ, ლაიქებით ის უფრო მეტს იღებს, ვიდრე ახალი ფოტოები. დააკვირდით და ცოტა ხანში თუ ესე გაგძელდა,
მე მოგონებებში გვექნება. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ საუბრობდით ბათუმის ბულვარის აწუკო ყოფილ დირექტორთან, ბატონ ირაკლი ჯინჭარაძესთან. ვისაუბრეთ მისი გათავისუფლების შესახებ, ვისაუბრეთ წვანე სივრცეების შესახებ, ასევე ბულვარის განვითარების გეგმის შესახებ, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ საჯარო სივრცისთვის. და ჩვენ რა თქმა უნდა დავაკვირდებით ყველა მოვლენას, რომელიც განვითარდება ამ საკითხის ირგვლივ. წვანე სივრცეების შენარჩუნებისა და გადარჩენის შესახებ საუბრის დროს, ასევე ქაოტური მშენებლობების ფონზე, საინტერესოა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, თუ როგორი იყო ცხოვრება და რა წესები მოქმედებდა ძველ ბათუმში. ვიდეო მომზადებულია შოთა გუჯაბიძის რუბრიკის რკინის თეატრის ფარგლებში. აგრძალულია აფიშების და განცხადებების გაკვრა სახლებსა და ღობეებს. მეტლის მართვის მოწმობა ეძლევა მამაკაც არანაკლებ 20 წლისა. მეტლის აცვია უნიფორმა. ყოველ ეტლს აქვს პერსონალური სანომრე ნიშანი. ქალს აქვს უფლება ფლობდეს მეტლეთა კომპანიას. წელიწადში ერთხელ ტარდება ეტლების და ცხენების სავალდებულო ტექტატვალიერები. ეტლი ჩერდება მხოლოდ საგანგებოდ გამოყოფილ ადგილებში. სიჩქარის გადაჭარბება იჯება მეტლის მართვის უფლების შვიდღიანი ჩამორთმევით. ლამპიონზე ცხენის მიბმა აკრძალულია. მეფაიტონე ვალდებულია ჩაისვას ქუჩაში ნაპოვნი დავრდომილი ან მთვრალი და უპატრონოს მათ ნივთებს. ჩაისვას დამნაშავის მდევარი პოლიციელი. მგზავრობის ზედა ფასი მკაცრად კონტროლდება. ნებადართულია ფასდაკლება. ფაიტონი ქალაქში დადის მხოლოდ დილის 7-დან ღამის 1 საათამდე. მეტლეს არ აქვს უფლება გადაყვანაზე უარი უთხრას მგზავრს. სავალდებულოა საათის ქონა. ორი მცირეწლოვანი ერთ ზრდასრულ ადამიანად ითვლება. მატარებელს მხოლოდ განსაზღვრული რაოდენობის ფაიტონი ხვდება. ნასვამი მეტლე იჟება 7-დღიანი პატიმრობით ან 20 ვერცხლის მანეთით. ეტლში დატოვებული ნივთი უნდა მიიტანოს პოლიციის უახლოეს განყოფილებაში ან პოლიცმეისტერის კანცელარიაში. მიტანის ხარჯებს მეტლეს კომპანიის მეპატრონე უნაზღაურებს. დაკარგული ნივთის მისაკუთრების შემთხვევაში მეტლე სამმა ღირებულებას იხდის. განმეორებისას კი იჟება პატიმრობით 2 კვირიდან 6 თვემდე. შინაური ცხოველების უხეშად მოპყრობა იჟება ჯარიმით არაუმეტეს 10 ვერცხლის მანეთისა. დუქანი მხოლოდ პირველ სართულზეა. აკრძალულია სარდაფში ვაჭრობა. ყავახანა იხურება ღამის 11-დან დილის 5 საათამდე და შიგ გარეშე პირთა შესვლა იკრძალება. ტრაქტირებს აქვს ეტლების აუცილებელი სადგომი. ეტლის ქუჩაში დგომა აკრძალულია. საროსკიპოებს აკრძალული აქვს მაგარი სასმელებით ვაჭრობა. აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით ქუჩა ღამის 1 საათიდან დილის 4 საათამდე იხვეტება. დანარჩენ დროს კი ღამის 12 საათიდან გათენებამდე. დღის 12 საათამდე ბაზარში აღმართული დროშა ნიშნავს, რომ გადამყიდველებს ვაჭრობის უფლება არ აქვთ და პროდუქტს მხოლოდ უშუალოდ გლეხისგან შეიძლება. საქონლის დაკვლა მხოლოდ სასაკლაოზეა ნებადართული ვეტერინარის მეთვალყურეობით. აკრძალულია პირუტყვის დაკვლა მცირეწლოვანის თანდასწრებით. ზაღლის ყოლაზე გადასახადი არის 2 მანეთი წელიწადში. გენერალური კონსულები, კონსულები და ვიცე-კონსულები ზაღლზე გადასახადზე შეღავათებით სარგებლობენ. სასტუმროში ერთ სულზე არანაკლებ 1.5 კუბური საჟენი სივრცეა გათვალისწინებული. პეტერბურგის ქუჩიდან მარიას პროსპექტამდე შეშით, ხორცით და ღვინით ვაჭრობა აკრძალულია. პურის საცხობში თაროზე წოლა აკრძალულია. საკუთარი სხეულის სისუფთავის დაცვა და მოვლა სავალდებულო. ქუჩაზე იკრძალება სამჭედლოს გახსნა, თუ კი იგი 10 არშინზე ნაკლები სიგანისა. ყოველ საღამოს სამჭედლოს ქურა წყლით უნდა ჩაქრეს. აბანოში არ შეიძლება საპნის დატოვება. შენობის სიმაღლე არ აღემატება ქუჩის სიგანის. თუ სახლი ქუჩების კვეთაში დგას, სიმაღლეთ განისაზღვრება ყველაზე შორი წერტილი. ქალაქის სათათბიროს ხდომები ორშაბათობით. საღამოს 8 საათზე იმართება და გრძელდება არაუგვიანეს შუადღის 11 საათისა. დაინტერესებულ პირს შეუძლია სათათბიროს გადაწყვეტილების დამოწმებული ასლის მიღება 30 კაპიკის ღირებულების საღერბო მარკის გადახდის შემდეგ. ყოველი ხმოსანი საკუთარ აზრს ფეხზე მდგომი გამოთქვამს. ნამახო ჰესის წინააღმდეგ მოქალაქეების პროტესტი უკვე 172 დღეს ითვლის. სოლიდარობას რიონის ხეობის მცველებს ყოველდღიურად უფრო მეტი ადამიანი უცხადებს საქართველოდან თუ მისი საზღვრების გარეთ. ბოლო დღეების განმავლობაში ვითარება რიონის ხეობაში დაიძაბა. აპრილის პირველ დღეებში კომპანიამ ნამახო ჰესის მშენებლობისთვის მოსამზადებელი სამუშაოები განაახლა. პარალელურად პოლიციის 2 ბლოკპოსტი მოეწყო სოფელ გუმბათსა და მექვანასთან. შეიზღუდა გადაადგილებაც ნამახვანის მიმართულებით.
უკვე 11 აპრილს პოლიციამ სოფელ ნამოხვანში რიონის ხეობის მცველების კარვები აიღო მოსალოდნელი წყლის დონის განსაკუთრებული მატებისა და ასევე მოსალოდნელი საფრთხის მოტივით. 12 აპრილს კი კომპანია ენკას ტექნიკით ნაკვეთი ისე გადაითხარა, რომ იქ კვლავ შეკრება შეუძლებელი გახდა. მომატებული საპოლიციო ძალების ოდენობის გაზრდა რიონის ხეობის მცველებს 14 აპრილს გუმათესთან აღმართული რკინის ღობე ჯებირიც დახვდათ. ნამოხვან ჰესის მოწინააღმდეგეებმა გუმათესიდან გუშინ ქუთაისში გადაინაცვლეს და მხარდამჭერებთან ერთად ღამე იქ გაათენეს. დილიდან რიონის ხეობის მცველები გუმათში მოსალოდნელი პროვოკაციების შესახებ საუბრობდნენ. მათ დღის განმავლობაში საპროტესტო ადგილი შეიცვალეს პროტესტის მშვიდობიანი ბუნების შენარჩუნების მიზნით. შემდეგ ინტერვიუ ბოლო პერიოდის ერთ-ერთ ყველაზე თანმიმდევრული მწყობრი მშვიდობიანი და სახალხო პროტესტის მნიშვნელოვან გზავნილებს შეეხება, თუმცა გარდა ამისა მასში საუბარია სახალხო დემოკრატიის დაბრუნებისა და შეუზღუდავი კაპიტალის სახელით საჯარო სიკეთეების მიტაცებაზე. მოგესალმებით. უკვე 170 დღეზე მეტია რიონის ხეობაში მოქალაქეები ნამახვან ჰესის მშენებლობას აპროტესტებენ. პროტესტი, რომელიც ადგილობრივმა მოსახლეობამ წამოიწყო, დროთა განმავლობაში მასშტაბური ხასიათის გახდა. ადგილობრივებს სოლიდარობას უცხადებენ და უერთდებიან მოქალაქეები საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. ბოლო დღეების განმავლობაში ვითარება რიონის ხეობაში დაიძაბა, თუმცა ყველა სირთულის მიუხედავად რიონის მცველები მოქალაქეები ადგილზე არიან და ბრძოლა რიონის ხეობის გადასარჩენად კვლავ გრძელდება. ჩვენ ამ თემაზე აქტივისტ გიორგი ხასაიას გავესაუბრებით. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და უპირველეს ყოვლისა, სანამ უფრო დეტალურად მიმოვიხილავთ საკითხს, ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით დაიძაბა, ასე ვთქვათ, ვითარება რიონის ხეობაში. გუმათში პოლიციის ცოცხალი ძალის წინ იდგნენ მოქალაქეები გასული დღეების განმავლობაში და უშუალოდ მიმართავდნენ კიდეც პოლიციელებს, თუმცა დღეს უკვე რკინის ბარიერებით გამართული კედელი ყოფს მოსახლეობას და პოლიციას და უფრო მეტად იყო, თქვათ, დაძაბული შემთხვევები, დააკავეს კიდევაც აქტივისტები, აი, მსგავს ცვლილებას და ვითარების უფრო მეტად დაძაბვას რას უკავშირებთ ყოველივეს? Ну, ლოგიკურად უნდა დავუკავშიროთ იმას, რომ კომპანიას, რომელმაც შეძლო ხეობის ოკუპაცია ხელი არ შეეშალოს სამუშაოების ჩატარებაში. იმ რამდენიმე დღის განმავლობაში, როცა ჯერ კიდე ნამახვანში კარვებში მომიწია ყოფნა, ნახეთ, რომ კომენდანტის საათის დაწყების შემდეგ დაიძრებოდა ხოლმე კომპანიის მანქანები 10:11-12 საათისკენ და შემდეგ ტელეგრამის განმავლობაში მუშაობდნენ. შეიძლება საქმეთა მინისტრ გომელაურთან თურქეთის ელჩის შეხვედრის შემდეგ რიონის ხეობა აივსო პოლიციელებით, რომელიც მოქმედებენ ისე, როგორც ეს კომპანიის ინტერესებში. ან ჩვენ უნდა დავინახოთ აქ ძალიან კაფიოთ არაორაზროვნად სურათი, რომ ეხლა ჩვენი პოლიცია რიონის ხეობაში არ ემსახურება არავის და არაფერს გარდა კომპანია ენკას ინტერესებისა, ანუ დიდი ფულის ინტერესებისა, ანუ კაპიტალის ინტერესებისა, ანუ ფულის ინტერესებისა, რომელიც ახლა იმყოფება გაფართოვების პროცესში. რიონის ხეობაში ჰესის მშენებლობაზე დისკუსიები ძალიან აქტუალური იყო ბოლო 40 წლის განმავლობაში. დრო გამოშვებით ცდილობდნენ კიდევაც კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას და ჰესის მშენებლობის წამოწყებას, თუმცა მოსამზადებელი პროცესებიც მშენებლობისთვის დაიწყო სწორედ ახლა, მოცემულ პერიოდში. რაზე მიგვანიშნებს ეს დეტალი? ჩვენ ვცხოვრობთ რეგიონში, რომელშიც გვაქვს რამდენიმე სუბიმპერია, რამდენიმე პერიფერიული იმპერია. ერთი ეს არის უდაოდ რუსეთი, რომელსაც პრაქტიკულად დამყარებული აქვს ენერგეტიკული კონტროლი საქართველოზე, გარდა იმისა, რომ ტერიტორიები აქვს ოკუპირებული. და მეორე მხრივ თურქეთი, რომელიც ბოლო წლებში სულ უფრო ავლენს ასევე თავის აი ამ იმპერიულ მიზნებს დაუფარავად, ხო? პოსტსოციალისტურ სივრცეზე, რაცაც ეს სივრცეები გაიხსნა დიდი კაპიტალებისთვის, თა ტყე, მდინარე და ასე შემდეგ გახდა ჩვეულებრივი საბაზრო პროდუქტი, ხო? ის გახდა ერთ-ერთი ელემენტი კაპიტალის გაფართოების გზას. ადამიანების რეაქცია, საქართველოს მოქალაქეების რეაქცია ამაზე არის ძალიან ზუსტი და სწორი. ვერანაირი ქსენოფობიის ბრალდებით, ხო? სამარცხვინო ლიბერალური ბრალდებით
ეს პროტესტი ვერც გაშავდება და ვერც დასუსტდება. რაც შეეხება კიდევ ერთ კონტექსტს, გასაგებია რომ ჩვენ სახელმწიფოს ბევრი ვალი აქვს, როგორც ისინი სხვათა სტილობენ ამ პროექტის გამართლება, სახელმწიფოს აქვს ბევრი ვალი, ჩვენ შეიძლება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ბევრი, რომ კონდეს ეკონომიკური ზრდა. ეს მთლიანად მარტივად თქვა, ეს არის ისეთი ლოგიკა. ეს ეკონომიკური ზრდა იქნება ქაღალდზე პურცლებზე, მაგრამ ჩვენ ცხოვრება ამისგან უკეთესია. გახდება ჩვენ დენი გაგვიძვირდება და ასე ვთქვათ, არც დასაქმება მოიმატებს მაინც და მაინც. რა იდეოლოგიის ნაწილი ამგვარი მიდგომა, რატომ მოხდა მიწაწყლის დასაცავად ბრძოლა ამ ძალისხმევის დაკავშირება სწორედ ქსენოფობიასთან? ჩვენი დემოკრატია შეიძლება კვალიფიცირდეს, შეიძლება შეფასდეს როგორც ცნობილი ვთქვათ მკვლევარი ამბობდა, ეს არის დაბალი ინტენსივობის დემოკრატია. რას ნიშნავს დაბალი ინტენსივობის დემოკრატია? ეს ნიშნავს ისეთ, ასე ვთქვათ, ყვაზი დემოკრატიას, ისეთ სრულ მაგიერ დემოკრატიას, როდესაც ხალხის პოლიტიკური აქტივობა დაიყვანება, რომ ისინი უბრალოდ რამდენიმე წელიწადში ერთხელ არჩევნებზე მივიდნენ და არსებული პოლიტიკურ კლასში რომელიმე აირჩიეს. ხოლო არსებული პოლიტიკური კლასი როგორც წესი იმიტირებს ერთმანეთთან დაპირისპირებას. ან ფუნდამენტურ დონეზე ისინი ერთმანეთთან დაპირისპირებულები არ არიან, ისინი დაპირისპირებულები არიან რესურსების გადანაწილების რაღაც პროცესში, ხო? და ეხლა ხალხი, როდესაც იწყებს აი ამ ლაპარაკს, როდესაც ის იწყებს საკუთარი დიახ კლასობრივი და ეროვნული ინტერესების დაცვას, უნებრივია ის ადამიანები, ვინც ცდილობდა და უზრუნველყოფდა იმას, რომ ხალხისთვის მოეკეთინებინა, ხო? ხალხს ყოველთვის მოკეტილი ჰქონოდა, ასე ვთქვათ, ხო? ისინი ცხადია, რომ პანიკაში ვარდებიან. შანსი აქვს ქართულ დემოკრატიას დაიბადოს ნამახვაში. ეს პროცესი, რომელიც იქ დაიბადა, არის რეალური სახალხო დემოკრატიის ნიშნების მატარებელი. ამადაც არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მოძრაობა არ ჩაქრეს, მხოლოდ გაძლიერდეს და გაფართოვდეს. ქართული დემოკრატიის ძალიან მნიშვნელოვან პოტენციალს ატარებს ეს მოძრაობა, გარდა იმისა, რომ და კიდევ ერთი რამ იცით, რა არის მნიშვნელოვანი, რომ ერთია მიწის დაცვა, წყლის დაცვა, ხო? მაგრამ იმავდროულად ჩვენ ყველა უნდა მივხვდეთ ერთ რამეს, რომ ის რაც ხდება ნამახვანში, არის ერთი გამოვლინება იმის, რაც ხდება მთელ ქვეყანაში. აი როგორც კორონავირუს, ხო? ის შეიძლება იყოს ყნოსვის და გემოს დაკარგვით, მაგრამ შეიძლება იყოს მის გარეშეც, შეიძლება იყოს ტემპერატურით, ან მის გარეშეც, ხო? მაგრამ სიმპტომების მიუხედავად, თუ ადამიანს აქვს კორონავირუსი, მას აქვს კორონავირუსი, ხო? ამიტომ აი ამ კაპიტალის დიდი ფული შეუზღუდავ ძალაუფლებას, აქვს სხვა ტიპის გამოვლინება, მაგრამ ამ დაავადებას ყია ასე. ეს არის კაპიტალის შეუზღუდავი ძალაუფლება, რომელიც აკეთებს ყველაფერს აი ამ პერიფერიულ ქვეყანაში. ხშირად შეფასებულა ეს ბრძოლა, რომელიც უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობს, როგორც ყველაზე თანმიმდევრული ორგანიზებული, ასე ვთქვათ, მწყობრი მოძრაობის პროტესტის პრეცედენტი საქართველოში. ამ მხრივ საინტერესოა თქვენი ხედვით, თქვენი პერსპექტივით პროტესტის კულტურას რამდენად გაზრდის ამგვარი გამოცდილება საქართველოში, რა ახალი სტანდარტი შეუძლია ამ მოძრაობას შემოიტანოს? ეს საინტერესო კითხვაა. ესეთ რა, ჩემი პასუხი ამაზე ფაქტობრივად ალბათ არ იქნება. ნახეთ როგორ არის. მე ვფიქრობ, რომ ამ წინააღმდეგობაში, ეს წინააღმდეგობა ჩვენ კიდევ ერთხელ გვაძლევს სრული სურათის დანახვის შესაძლებლობას. როგორი შეიძლება იყოს ეს სრული სურათი? ჩვენ გვაქვს საქართველოში урბანული სივრცე და გვაქვს აგრარული სივრცე. საქართველოში სოფლად ცხოვრობს მოსახლეობის 40%-ზე მეტი. ხო? მაგრამ ეს არ არის საქართველოს არ არის გამონაკლისი. პლანეტაზეც მოსახლეობის თითქმის ნახევარი ცხოვრობს აგრარულ სივრცეში. ეს პროტესტი წარმოადგენს სწორედ აგრარულ პროტესტს, რომელიც ოპერირებს სწორედ მიწაზე, წყალზე, მიწა-წყალზე, ხო? მაგრამ ეხლა უდავოდ ჭირდება გაფართოება. მე გულისხმობ იმას, რომ ამ წინააღმდეგობას და პროტესტს ჭირდება თავისი урბანული განზომილება იმისთვის, რომ ის გახდეს მთელი. დიდი ფული შეუზღუდავი დიდი ფული. სოფლატუმ თეფსაფეთკებს და მდინარეებს ისრულავს, ხო? урბანულ სივრცეში. ის აკანონებს მონურად დაბალ ხელფას, ის აკანონებს მონოპოლიურ და ოლიგოპოლიურ ფასებს, ის აბინძურებს გარემოს და ასე შემდეგ. მე ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ და მივხვდეთ და ჩვენ თანდათან ხვდებით ამას, რომ ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენთვის წესი. ჩვენ გვაქვს ჩვენი კლასობრივი და სახალხო ინტერესები, რომელიც კონკრეტული მოთხოვნების გარეშე, რომელიც ჩვენი კლასობრივი ინტერესების შესაბამისია,
უბრალოდ არ გამ. გიორგი, ასევე როდესაც ამ პროტესტზე პროტესტის ეტაპებზე საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანია მედია გაშუქების დეტალიც მიმოვიხილოთ, რადგანაც თავდაპირველად ამ ბრძოლამ ვერ დაიმსახურა მეინსტრიმული, ასე ვთქვათ, სატელევიზიო მედიის ყურადღება შესაბამისად და შესაფერად. თუმცა რაც უფრო მასშტაბური გახდა პროტესტი და ასე ვთქვათ დაიძაბა ვითარება ხეობაში, შეიძლება ითქვას უფრო რეიტინგულიც გახდა ამ თემის გაშუქება, მხოლოდ შემდეგ აღმოჩნდა ყურადღების ეპიცენტრში რიონის ხეობა. ამგვარი ტენდენცია რას გვეუბნება? ეს საინტერესო, ეცით, არის ერთ საინტერესო დეტალი ჩემთვის ძალიან. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროტესტი იწყება ამ აგრარულ სივრცეში, ხო? ნახეთ, ის ოპერირებს ყველაზე ახალი ტექნოლოგიებით, ხო? რომ არა აი ეს ლაივ ჩარტვები, უნებრივია ეს წინააღმდეგობა ასეთი ვერ იქნებოდა. ეს ლაივ ჩარტვები ჩამოყალიბდა ეს რაღაცა ტიპის ადგილობრივ ქართულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად სწორ რაღაცა ტიპის სერიალ, ხო? რომელმაც 10,000-ობით ადამიანის ყურადღება მიიქცია და 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანის სოლიდარობას მიაღწია. და შეხება მედიის გაშუქებას, მე ხანდახან შეიძლება მიკვირდეს უფრო ის, რომ მედია კიდევ უფრო უარესად როგორ არაშუქებს იმას, რაც ხდება. ჩვენთან პრაქტიკულად არ დარჩა სივრცე, ხო, რომელიც გამოხატავს რაღაცა ტიპის ნამდვილ ავთენტურ ინტერესებს. პრაქტიკულად ყველა და ყველაფერი გამოხატავს სხვის ინტერესებს, სხვის კლასობრივ ინტერესებს. და ეს ლაივებიც კი, ხო, სულ საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ამ პროტესტს და ამ წინააღმდეგობას ეპოვა ძალიან მარტივად და მოკლედ საკუთარი გზა ადამიანების გონებისკენ და გულებისკენ, ხო? ამ შედეგებს ჩვენ ხედავთ. აი ხლა ჩვენ არ ხოთა ის ცენტრალურ მოედანზე, სადაც დაახლოებით 20 წუთში, ნახევარ საათში მთელი მოედანი გაიმს. და ამისთვის დამიჯერეთ, რომ აქ მედიის დათქმები სადაც, ხო? აქ მედიის წვლილი ძალიან მცირეა. ადამიანებულად ვიწყებ იმის გაცნობიერებას, ვისთვის მუშაობს ეს მედია. ვისთვის მუშაობენ ეს მედია საშუალებები, ხო? ისინი ჩვენთვის არ მუშაობენ. ერთი მხარეა, როდესაც ვსაუბრობთ კონკრეტულად მთავრობის ქმედებებზე, თუ რა ნაბიჯებს დგამს კონკრეტულად ჰესის მშენებლობის ხელშესაწყობად, თუ ასე ვთქვათ, შესაბამისი გარემოს შესაქმნელად, და მეორეა ოპოზიციის მიერ გაჟღერებული კომენტარები, თუ კი არის ვთქვათ ასეთი. მაშინ, როდესაც ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია და ეს ორი მხარე, რაც არის მართველი პარტია და ოპოზიციური მხარე, ვერ ახერხებს მთელ რიგ მნიშვნელოვან საკითხებზე შეთანხმებას, მთელ რიგი პუნქტების გათვალისწინებას, რომ პოლიტიკური კრიზისი დასრულდეს. სწორედ ამ საკითხთან მიმართებით თითქოს ერთ აზრს იზიარებენ და მიაღწიეს კიდევაც რა გარკვეულწილად კონსოლიდაციას, რადგანაც არ გვესმის ხალხის მხარდამჭერი განცხადებები კონკრეტული გამონაკლისების გარდა. ასეთია ჩვენ პოლიტიკური კლასი. კლიანად პოლიტიკური კლასი წარმოადგენს ან საკუთრივ ბიზნესმენების რაღაც თვისებას, ან წარმოადგენენ ყოფილ ბიზნესმენებს, ან წარმოადგენენ მოქმედი ბიზნესმენების მიერ დაფინანსებულ რაღაცა ერთობებს, ხო? ისინი წარმოადგენენ ყველა ერთად იმ კლასს, რომელმაც შექმნა საქართველოში თამაშის ისეთი პირობები, რომელშიც შესაძლებელი გახდა, რომ ეს ქვეყანა ყოფილიყო ხატაკი, ყოფილიყო უთანასწორო და ყოფილიყო განვითარების ამ მოდელით განწყობილი, სწორედ განვითარებისთვის, სწორედ მუდმივი სიღარიბისთვის. უნებრივია, ისინი ასე ხედა, ისინი ასე გამდიდრა. უნებრივია, რომ ისინი არ შეძლიან თამაშის ამბებად, უბრალოდ სპარეთ არიციან როგორ გააკეთო. სხვა ყველაფერი მათთვის სოციალიზმია ან კომუნიზმია ან რაღაცა. სულ ბოლოს აღმოჩნდა, რომ ამაჩინეთ კიდევ ერთხელ, ხო? რომ ქართული ოჯახების თითქმის 70%-მა დაიწყო საკვებზე ხარჯების დაზღვა, ხო? შევხედოთ ჩვენი გავალიანების მაჩვენებლებს, შევხედოთ მინიმალურ ანაზღაურებას და ყველაფერი გახდება ცხადი. ყველაფერი ცხადი გახდება იმ თვალსაჩინით, თუ სად მიგვიყვანა განვითარების ამ მოდელი და რას გვიხადის.
რაც შეეხება ბოლო დღეების განმავლობაში ვითარებას, პროცესებს, თუ როგორ ცდილობენ პროტესტის ხელის შეშლას, რა ფორმებს იყენებენ ამისთვის, ეს ფორმებიც რო გარკვეულწილად მიმოვიხილოთ, ძალიან საინტერესო იქნება. ჩვენ ნახეთ დღეს დილით რკინის ჯებირები, თუმცა რამდენიმე დღის წინ, სადაც უშუალოდ კარვები იყო ხეობის მცველების მოწყობილი, ნახეთ როგორ გადათხარეს კომპანია ენკას მძიმე ტექნიკით ეს ადგილი და როგორ შეუშალეს, ასე ვთქვათ, კარვების კვლავ გაშლას და ხალხის იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე დაბრუნებას. კონკრეტულად პროტესტის ხელის შეშლის მცდელობის მსგავსი ფორმა, რა მესიჯის მატარებელია, რას ეუბნებიან ამ ხერხებით პროტესტანტებს, თქვენ როგორ შეაფასებთ? იმ მესიჯის მატარებელია, რაც ვთქვით, რომ ისინი არაპირებენ უკან დახევას, რომ ისინი ახლა დგანან ერთი დიდი ძალიან შემძლე კომპანიის სამსახურში. ხო? ისიც რა არის ეს კომპანია, რამდენად შემძლეა, ნახეთ? ლალი ეფრემიძეს წართვეს მიწა, რომელიც შემდეგ გადახნეს. ეს იყო მიწა, რომელზეც ფეხს იმაგრებდა ეს წინააღმდეგობის მოძრაობა. და ბევრმა ნახა ალბათ ეს კადრები, ხო, როგორ გადახნეს ეს მიწა, რომელიც ამ კოლექტიური შრომით და ზრუნვით შეიქმნა. ამ მიწაზე მთელი საქართველოდან ჩამოდიოდნენ ადამიანები, ცხოვრობდნენ კარვებში. ეს მიწა წაართვეს ლალის და შემდეგ გადახნეს. იმიტომ რკინის ჯებირებზე უფრო დიდი მესიჯი არის აი ეს მესიჯი. რაც ნიშნავს იმას, რომ აი ეს ბოროტი, რომელიც დიდი ფულის სახით მოდის, მას შეუძლია რომ ქართული სახელმწიფოს პოლიცია სრულად იმსახურებს. და გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი აზრით, როგორ განვითარდება მოვლენები შემდეგ დღეებში სწორედ ამ პროტესტის. თქვენ აღნიშნეთ, რომ ამ აგრარული მოტივით წამოწყებულმა პროტესტმა უნდა მიიღოს აუცილებლად უფრო მასშტაბური სახე, უნდა გაერთიანდეს უფრო მეტი ადამიანი. მაშინ, როდესაც მუდმივი აქცენტია გახლეჩილ საზოგადოებაზე, რეალურად შეიძლება თუ არა ამ პროტესტის ფარგლებში ეს ხალხი იქცეს, ეს რიონის ხეობის მცველები იქცნენ საზოგადოებრივი კონსოლიდაციისა და გაერთიანების საფუძვლად? დიდი იმედია, რომ ეს ასე იქნება. ნახეთ, თუ ჩვენ ახამდე ვიხილჩებოდით იმის მიხედვით, ვის მხარდამჭერები ვართ, ახლა ჩვენ უნდა გავერთიანდეთ იმის მიხედვით, როგორია ჩვენი კლასობრივი და ეროვნული ინტერესი. გესმით, ხომ? რომ მთელი ეს სიყალბე, მთელი ეს წალბი დაპირისპირებები, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ხო? მთელი ეს დაბალი ინტენსივობის დემოკრატია, როგორც თავში ვთქვით, რომელიც გულისხმობს არსებულ პოლიტიკურ კლასში ვინმეს არჩევას, რაც სურათს და ჩვენს ყოველდღიურობას არასდროს არცვლის, ხო? აი ეს უნდა შეიცვალოს. აი ეს რაღაცა მესამე უნდა ამოვიდეს პოლიტიკურ, კულტურულ და ყოველდღიურ სცენაზე. აი შეიძლება იყოს ხოთ სახალხო დემოკრატია. მადლობა გიორგი ინტერვიუსთვის, მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. მადლობა თქვენ. სოლიდარობა და მხარდაჭერა რიონის ხეობის მცველებს. დღეს ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშთეგი. აქვე გეტყვით, რომ ხვალ 9 საათზე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში გავა დოკუმენტური ფილმი „ირა“, რომელზეც გიორგი მურვანიძე და ბაჩო გურაბანიძე მუშაობდა შემოქმედებით გუნდთან ერთად. ფილმი შეეხება ახალგაზრდა მასწავლებლის, ირა ძირკვაძის ცხოვრებას და მოღვაწეობას წალკის მუნიციპალიტეტში. ირა მოგიყვებათ თავისი ცხოვრებისეული სირთულეების მიღწევებისა და ყველაფერი იმის შესახებ, რაც ერთი შეხედვით უიმედოდ დარჩენილ მაცხოვრებლებს ცხოვრების გაგრძელების მოტივაციას ყოველდღიურად უღვივებს. ბოლოში ასევე სიმბოლურად გიტოვებთ ახალგაზრდა მწვანეების აქციიდან ვიდეოს, რომელიც შარშან გამართა და ეძღვნებოდა ბათუმის ჩაბეტონების თემას. აქციის მონაწილეებმა პერფორმანსული წარმოდგენის საშუალებით ისევ და ისევ გააპროტესტეს ქალაქის ბეტონად ქცევის მიდგომა. დიახ, ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ ადონოთ სიახლეებს. თვალყური ერთმანეთს
ნახეთ. შემდეგ ხუთშაბათ ტრადიციულად 19 საათზე შევხვდებით. ტრადიციულად ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით ნახვამდის. ნახვამდის. სამადი ბათუმისთვის